ხდება მსოფლიო ბაზრებზე დავით ნიშნიანიძე გალდენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი კითხვის მეც და თქვენ მოგესალმებით მადლობა ჩართვისთვის ასევე ყველა დღესასწაულს წარმატებულ ამ სატელევიზიო სეზონსაც გისურვებთ და წინა კვირა ძალიან საინტერესო იყო ამერიკაში მიუხედავად იმისა რომ კაპიტოლიუმზე მიტანილი შტურმი მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოხდა როგორც აღმოჩნდა ეს დიდად გავლენის მომხდენი ვერ იყო ბირჟებზე გუშინ საუბრობდა ზუსტად გიორგი რომ მხოლოდ რამდენიმე საათიანმა ამ არეულობამ ვერ მოასწრო ან შეიძლება სხვა დამოკიდებულება გაჩნდა მოდი დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატებით მოგესალმები კიდევ ერთხელ გიოცავთ შობა ახალწელს აშკარად სწორი დაკვირვება არის მაგნაწილში თუმცა დღეს სადღაც პირველი ჩარტო არის მოდი შევაჯამოთ მაინც ინდექსების დონეზე წინა წლის ზოგადად პერფორმანსი რა თქმა უნდა მომგადავხდით გლობალურ ინდექსებს უდავოდ ნასდაკი პირველ ადგილზე არის წლის განმავლობაში გაზრდილი არის 53%-ით აქვე შევახსენებ აღურებს რომ ნასდაკში გაერთიანებული არის ტექნოლოგიური კომპანიები რამაც საგრძნობი როლი შეასრულა აი ამ ინდექსის გაზრდასთან დაკავშირებით. მეორე ადგილზე გავიდა უკვე თქვენს მიერ ნახსენები ოქრო, რომელიც წლის მანძილზე 25%-ზე ცოტა მეტით გაიზარდა, ხოლო მესამე ადგილზე კიდევ S&P 500. S&P 500-შიც, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიური კომპანიების ცვლილება საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. აგრეთვე უნდა აღინიშნოს, რომ დეკემბერში S&P 500 შეემატა კიდევ ერთი ტექნოლოგიური კომპანია, Tesla, რომელმაც კიდევ თავის მხრივ დააჩქარა ეს როგორც ეს ამ ინდექსის ზრდა წლის ბოლოსკენ. ტესლაზე თუ შევჩერდებით და მის დაფუძნებაზე ალონ მასკზე უნდა აღინიშნოს რომ წინა კვირას გადაასწრო და დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანი ეს მდიდარი ადამიანი არის ალონ მასკი 185 მილიარდ დოლარად არის შეფასებული მისი ქონება პირველად ის შეგახსენოთ რომ იკავებდა ჯეფ ბეზო ამაზონის დაფუძნებელი 2017 წლის შემდეგ ეს რომ ბოლოს ამ წლის განმავლობაში თითქმის არ ყოფილა ცვლილება პირველად თანამდებობაში ალონ მასკის ესე ვთქვათ მოკლე რეზუმეც რომ განვიხილოთ წლის დასაწყისში მისი ქონება შეადგენა მხოლოდ 27 მილიარდს და წლის განმავლობაში ესე ვთქვათ მოახდინა და მოახერხა პირველ ადგილზე გასვლა თავისი დაგროვილი ქონებით. რაც შეეხება წინა კვირის მოვლენებს, კიდევ ერთხელ გამეორდებით, რომ სწორად იქნა აღნიშნული, რომ გაუგებრობას და გაუგებრობას, რაც ესე ვთქვათ კაპიტალ ჰილთან მიმართებაში განვითარდა მოვლენები, დიდი გავლენა არ მოუხდენია საფონდო ბაზრებისთვის, მხოლოდ რამოდენიმე საათით მოხდა ერთეობა, თუმცა შემდეგ უკვე დასტაბილურდა. არის ეგეთი ინდიკატორი, VIX ინდიკატორი, რომელსაც ისე ვთქვათ შიშის ინდიკატორსაც კი ეძახიან, მაგას თუ დავაკვირდებით 22-დან გაიზარდა 27-მდე, რაც თითქმის დიდი ზრდა არ არის. Ну, რა თქმა უნდა, თვითონ მოვლენას თუ შეხედავთ, რა თქმა უნდა, უპრეცედენტო არის ამერიკის ისტორიაში. შეიძლება არჩევნების შედეგებს აქ საინტერესოდ განვითარდა ჯორჯიის შტატში არჩევნების შედეგები საბოლოო ჯამში ისე ლაგდება რომ სენატში 50-50-ზე იქნება სენატორები და დამატებით ესე ვთქვათ ვიცე-პრეზიდენტს რომელიც აგრეთვე რა თქმა უნდა დემოკრატი არის შეიძლება უკვე გადაწონოს და სენატშიც უკვე უმრავლესობა იქნება დემოკრატები აი ამ ვითარების ესე ვთქვათ განვითარების თვალნათლებ დანახვის შედეგად ჩვენ ვფიქრობთ რომ არ მოხდა ესე ვთქვათ ამ გაუგებრობის ასახვა საფონდო ბირჟებზე. ამ ეტაპზე მოლოდინი უფრო გაჩნდა რეალურად დამატებითი სტიმულის პაკეტისა, რადგანაც დემოკრატები უკვე მოგვერებინა როგორც წარმომადგენელ პალატაში, ასევე სენატშიც. რა თქმა უნდა თვითონ პრეზიდენტიც, არჩეული პრეზიდენტი ჯო ბაიდენის დემოკრატი გახლავთ, შესაბამისად უკვე გაჩნდა დიდი მოლოდინები რომ ის 2000 დოლარიანი დახმარების პაკეტი, რომელზეც აქამდე იყო საუბარი, უფრო რეალისტური და განხორციელებადი იქნება. შესაბამისად ინვესტორებმა ყურადღება უფრო აი ამ ნაწილისკენ ჰქონდათ მიპყრობილი, ვიდრე ესე ვთქვათ უარყოფდათ განვითარებული მოვლენებს. რაც შეეხება ეკონომიკურ ინდიკატორებს, უნდა ითქვას რომ
nu dai cu gazdele iaris, armul pis, da, sunt servicii maciune blebit, armul pis maciune blebit, magali de când ești samot nișnoze ca cerda, holo servicii maciune blebit, ormul zaciune blebit nișnoze, ce ca să ne trăim, ormul da, zemot, sunt maciune blebit, cu asta haos expansia, tunca, meorica, nu s-a hidat, asta e unde agnișnos și pe hipa, s-a mușat bazarze, mrați pirul la pixil, da, aprilis, șemdec. Economicuri, maciune blebit, Europa și s-a interesat surat cu adevărat deplasarea nărcii de pe Germania și de Italia și țara ris. Mai situația, când ai era tuara, a halis de amis efectma Europis continente birjebze. Bineînțeles, bine, rom David, cu ce de gibi, a cât de biti am mușcat, zic da, da, pixis absolut, nu la Eurocontinentis pirijam, o la ze sagzum, zic da, da, pixis la fuci asma, și în legat cu la Germania, staxit, sa penete si ormuci italii, si mai bi, sam tau am tit, mis orna hva procentis regiun și da, pixis rest, zic de bic, uris, uris, ce reși, zic de certeti componenti, a cât gahl dat, sunt cota Americis, efecti, razgul este foarte mare, sunt dame de stimulus, pachetul este economic, ahali se va America Twist, iribade, sunt tot, mii Twist, Europis Index, Mazda, Akashi, Dex, Rata, Pixel, da, Zrda. La ce e, ba, inficiile bizdones, atunci când s-au luat globul Mario Baris, cred că mi-e englez nou, cu atât mi nu putem să arătăm că mi-e sami cu ceagheta, nu cred că mi-e sami cu ceagheta, lockdown-ul e ca ceagheta, cum e sami, dar mai trebuie să scubi, și am luat turiste, și să arăt italici, ne vrem să putem să arătăm că mi-e sami cu torba de sari, din omul nostru, condet, este reba ce are buli, asta e saprangheti, sunt cu atât, nu-i zbolul de ca Hanziliva, am sagat de gomare, am Germania, sau plus sagat de gomare, uita Hanziliva, sunt șeguzile 4, sunt sagat de geam și didic cu nebi, Europisa, urebe nu promet controlis mecanismele asta, și să zicem să facem deci alți gamuri scăvând rom, mesame lockdown-ul ce moftis. Ai am punze, am Europa așa și vida, cum să da dastura, u cum mai ore vaccina, Moderna s-a mutat cu bol vaccina, dar cum este de bine nu se aris, dar nas dai xmareba u pe să tot მოსახლეობის უფრო ჩქარი ტემპით ინფიცირებაში. ზოგადად თუ შევჩერდებით ამავდროულად გერმანიაზე, რომელიც ევროპის ყველაზე დიდი ეკონომიკა არის, დეკემბრის და ნოემბრის მაჩვენებლები მიანიშნებენ იმას, რომ გერმანიისთვის მეოთხე კვარტალი საკმაოდ კარგი იქნება, მაგალითად გაზრდილი არის ექსპორტის მაჩვენებელი 2.2%, როდესაც მოლოდინი იყო მხოლოდ 1%, ასევე გაზრდილი არის იმპორტის მაჩვენებელიც, თუმცა საერთო ჯამში უნდა დავაბლოთ ამ sobat gangtaru mohnes germanis ekonomikis zvastan dakavshirebt italiis shemtkhovashits moklet vitqvit aghnishnav rom damatebit itkhoven 282 miliardi am euros dakhmarebas evropisgan tumtsa agretvi italiashi gamochten sobat mochne agdege plangis zarmadgeneli romlebits upro metis motkhovnas apireben radganats Adgenerația, să văd ca să facă să urce lebele, dar mai trebuie politica, jandarții speră și de infrastructură și de Aziz, Natal, Zem, Soplio Bank, îți prognoze video în Gaum din are Gaum Zel, Saubarim, Soplio Bank, mai titmis cu Ela Kohanestan, de Saif, tu economic, Zrdastan, dacă au și repit ca Nahla, prognoze video, cel mai costru, Marci City, Mahali, Aris, economic, Zrdis, Mimart, Molodinebi. Japonia de cine? Cine ti șede de biorete sunt și Ola Susi, Ozalia s-a interesat, Gamur Ceul, mi-a hădat virusul, sam șoplut, Sahat, Odabis, mi-a repis. Rogorii are să urete să-ți dai erțile starte am continente. Tavit scot este un cod Soplio Bank este prognoză de arumat și am țira globalul economică, 8,8% al 8% este zârdaze. Acați rat cum da acul de bian urzilitat componențe, sunt pat virus și zgau țările bas, da ceagvali anubas, ai mori componente să se plăt sulebit, da acul rectire bine, să plăt mumdionos tu icne sa ciro zârdisa economicul prognoză. Tumța, sunt tot sud
მდგომარეობაში ზედმეტად 20 და ვარაუდები არის რომ იქნება 1.6%. რაც შეეხება ქვეყნების დონეზე, ნუ ამერიკაში 3.5%-იანს ვარაუდობენ, ევროპაში 3.6, ჩინეთში კიდევ 8-9%-ამდე ზრდა. იაპონიას რომ შევხედოთ, იაპონიაში საგრძნობლად გაზრდილი არის ინფლაციის დონე, აქაც ესე ვთქვათ ფიქსირდება უკვე რეკორდული მაჩვენებლები ინფლაციისა, მთავრობამ ესე ვთქვათ გამოაცხადა აქაც საგანგებო მდგომარეობა, თუმცა ძალიან საინტერესო მიდგომა აჩვენა, აქ არის ესე ვთქვათ ნებაყოფლობითი საგანგებო მდგომარეობა, რაც გულისხმობს იმას, რომ მაგალითად სკოლები რჩება ღია და ფუნქციონირებას განაგრძობენ, ბიზნესებს თხოვა მთავრობამ დაიკეტონ ესე ვთქვათ 800-ამდე და დარღვევის შემთხვევაში არ არის გათვალისწინებული ესე ვთქვათ დამატებითი ჯარიმები. რაც შეეხება ჩინეთის ეკონომიკას, როგორც მოგახსენეთ, 8-9%-იანი ზრდა არის, ნავარაუდები 20-21-ში. რა თქმა უნდა, ამის მყარი ესე ვთქვათ საფუძველიც აქვს ამ ვარაუდისა, იმიტომ რომ წინა წელს საკმაოდ ჩქარა გამოვიდა და ჩვენ ვიცით, რომ წინა კვარტლის მდგომარეობით ესე ვთქვათ ჩინეთმა საკმაოდ კარგი შედეგებიც დადო, მესამე მეოთხე კვარტლის შედეგებიც უკვე 18 იანვარს იქნება და აქაც მოლოდინი არის, რომ ჩინეთი საკმაოდ კარგი შედეგს დადებს. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოთ დაძაბულობა, მცირე დაძაბულობა ის ჩინეთსა და ამერიკას შორის. ტრამპის ადმინისტრაცია კვლავ განაგრძობს ესე ვთქვათ შავსიაში ჩინური კომპანიების შეყვანას. ამჯერად მათ მიერ შეყვანილი რამოდენიმე სამი ტექნოლოგიური კომპანიის დელისტინგს მოახერხებს განახორციელებს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟა. აგრეთვე წინა კვირას გამოჩნდა ესე ვთქვათ რატრიალ და მოსაზრება, რომ შესაძლოა ალიბაბაც კი მოხვდეს აი ამ შავსიაში, რამაც რა თქმა უნდა ესეთი დიდი კომპანიის მოხვედრა, პოტენციური მოხვედრა შავსიაში საკმაოდ ასე ვთქვათ ბაზარზე წევა გამოიწვია, თუმცა უნიშნელო იყო მაინც ეს წევა და კვირის განმავლობაში ჩინეთის ინდექსმაც საკმაოდ კარგი ზრდა დააფიქსირა და დაასრულა ის დადებით მაჩვენებელში. მადლობა დავით. დავით ნიშნიანიძე, გადაგატეს საბროკრო მიმართულების ხელმძღვანელი, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.